სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ, ნორვეგიის პარლამენტის თავმჯდომარეს ოლემიკ ტომესენს უმასპინძლა. შეხვედრა საპატრიარქო რეზიდენციაში შედგა. საქართველოს ეკლესიის საჯათმყრობელმა დელეგაციის წევრები დალოცა და ჩამობრძანებისთვის მადლობა გადაუხადა. კათოლიკოს პატრიარქმა ნორვეგიის პარლამენტის სპიკერთან საუბარში აფხაზეთში მოღვაწეობის პერიოდი გაიხსენა და რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებზე ისაუბრა. საქართველოს ეკლესიის მეთაურმა ქვეყანაში არსებულ რელიგიურ კონფესიებთან ურთიერთობა და სხვა მნიშვნელოვანი საკითხებიც განიხილა. დღეს ვიზიტი და ურთიერთობის სიმტკიცე, გამტკიცება ჩვენ ორ ქვეყანას შორის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რადგან დარღვეულია ტერიტორიალური მთლიანობა საქართველოს. აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი არის ჭრილობა, ღია ჭრილობა საქართველოს სხეულზე. ეს უძველესი ქართული მიწებია. მე ვიყავი 11 წელი მიტროპოლიტი აფხაზეთის და დღეს ეს მიტაცებულია, რუსეთის ანექსირებულია რუსეთის მიერ. მაგრამ ჩვენი ხალხი არადროს არ შეუვლიდება ამას და ადრე თუ გვიან ეს მიწები დაუბრუნდება საქართველოს. ჩვენ ასევე გვინდა, რომ საქართველო გახდეს ევროპის სტრუქტურების წევრი. საქართველო უძველესი კულტურის ქვეყანა და ბევრი რამ შეიძლება ევროპა ნახოს. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ნორვეგია ჩვენ მხარეს იქნება და ეს სამართლობა, რომელიც გამოიჩინა რუსეთის სახელმწიფო, ეს განიკურნება, ეს ჯილდო. ჩვენთან იქადაგეს მოციქულებმა ანდრია პირველწოდებულმა და სიმონ კანონელმა და სხვა. როგორც ბიზანტიაში სახელმწიფო რელიგია ქრისტიანობა გახდა მეოთხე საუკუნის დასაწყისში. და აი მთელი კულტურა, ისტორია, ლიტერატურა, ყველაფერი დაფუძნებულია ქრისტიანულ სარწმუნოებაზე. მეხუთე საუკუნიდან საქართველოს ეკლესია ავტოკეფალურია. რა თქმა უნდა, გავლენა ჰქონდა და აქვს ეკლესიას უმრავლესობა, უმრავლესი მოსახლეობისა არის ქრისტიანი. მაგრამ ამავე დროს ჩვენთან ცხოვრობენ რომის კათოლიკები, მუსულმანები, სომხები, ბაპტისტები და სხვა რელიგიების ებრაელები და მას არავითარი შეზღუდვა არ აქვს. იგი სარგებლობენ იმავე უფლებებით, რითაც სარგებლობს საქართველოს ეკლესია. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ურთიერთობა ვატიკანთან. რომის პაპი იოანე პავლე მეორე ვრცელდებოდა ჩვენთან სტუმრად. ებრაელები ამბობენ, რომ საქართველო ერთადერთი ქვეყანა, სადაც არამდროს არ ყოფილა ანტისემიტიზმი. დღეს საქართველო დგას დემოკრატიულ საწესებზე. ჩვენ გვინდა, რომ ეს დემოკრატიული საწესები გაფთქისდეს საქართველოში. ჩვენ ვცდილობთ, რომ კარგი ურთიერთობა იყოს ქრისტიანებსა და მუსულმანებს შორის. მე მქონდა ვიზიტები
თურქეთში, ირანში, სხვა ქვეყნებში, მუსულმანურ ქვეყნებში. Იმათი ლიდერების ვიზიტები იყო საქართველოში. Ახლა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ურთიერთობას მუსულმანებსა და ქრისტიანებს შორის და ჩვენ ამას დიდყურადღებას ვაქცევთ. ჩვენ დიდყურადღებას ვაქცევთ ქალის როლს, ქალბატონების როლს, ჩვენს ხელისუფლებაში. აი, სულ რამდენიმე დღეა არჩეული იყო ქალბატონ ნინო სამართლის, უმაღლესი სამართლის თავმჯდომარედ. მინისტრები არიან, პარლამენტის წევრები არიან ქალბატონი. ჭირდება აი სიახლოვე ევროპასთან. და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებს იმისათვის, რომ ეს სიახლოვე იყოს ჩვენს. ღონისძიებას წმინდა სინოდის წევრები ესწრებოდნენ. ოლე მიკტომესენი საქართველოს 23 მარტს 4-დღიანი ვიზიტის ფარგლებში ესტუმრა. ამ ხნის განმავლობაში აღმასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრებია დაგეგმილი. კათოლიკოს პატრიარქთან საკმაოდ თბილი შეხვედრა გვქონდა. ჩვენ რუსეთ-საქართველოს ურთიერთობები განვიხილეთ. უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ აფხაზეთისა და ცხინვალის მოსახლეობის შესახებ ისაუბრა. შეხვედრაზე სხვადასხვა რელიგიური კონფესიების ურთიერთობებზეც ვიმსჯელეთ. კათოლიკოს პატრიარქმა ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ საჭიროა სხვა აღმსარებლობის მქონე ადამიანებთან კარგი დამოკიდებულების ქონა, რასაც მეც ვეთანხმები. შეხვედრისას უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ საქართველოს ევროპასთან ურთიერთობის მნიშვნელობაზეც გაამახვილა ყურადღება. ტუბერკულოსთან ბრძოლის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი კონფერენცია სასტუმრო ქორთიარდ მარიოტში გაიმართა. ღონისძიების მონაწილეებმა დაავადების გლობალურ ეპიდემიაზე, საქართველოში მის მასშტაბებსა და ტუბერკულოზის დასაძლევად განხორციელებულთა დაგეგმილ ინიციატივებზე იმსჯელეს. შეხვედრის ორგანიზატორთა განცხადებით იდეა მიზნად ისახავს დაავადების დროულად გამოვლენასა და დაჩქარებული ტემპით მკურნალობას. მათივე განმარტებით პროექტი ხელშეუწყობს საქართველოში ტუბერკულოზის შემთხვევათა შემცირებას. შეხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოსა და დაავადებათა კონტროლის ცენტრის ორგანიზაცია ანისებით გამართა. ტუბერკულოზის წინააღმდეგ ბრძოლამ საკმაოდ შედეგი გამოიღო, მაინც ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად ჩვენი ქვეყნისათვის რჩება ტუბერკულოზი. ამ ბრძოლაში ფასდაუდებელ დახმარებას გვიწევენ ჩვენი დონორები, კერძოდ ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტო, გლობალური ფონდი, რომელიც მნიშვნელოვნად აფინანსებენ მთლიანად ტუბერკულოზის წინააღმდეგ ბრძოლის სახელმწიფო პროგრამას. თავის მხრივ ქვეყანაც ყოველწლიურად 8 მილიონ ლარზე მეტს გამოყოფს ამ პროგრამისათვის და ყველაფერ მამა მოიტანა ის შედეგი, რომ ყოველწლიურად მცირდება ტუბერკულოზით დაავადებულთა რიცხვი. USAID დახმარებას უწევს ქვეყანას ეროვნული ჯანდაცვისა და მკურნალობის სხვადასხვა სფეროში და მათ შორისაა აღნიშნული პროგრამაც. პროექტი მედიკამენტების გაცნობასა და შემოტანას გულისხმობს. ინიციატივა გარკვეულწილად შეამცირებს ტუბერკულოზის პრობლემას საქართველოში. მოხარული ვარ, რომ დღეს აქვიმყოფები და დახმარებას უწევს საქართველოს მთავრობას აღნიშნული პროექტის განხორციელებაში. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების დასაქმებისთვის საჭირო უნარჩვევების ამაღლებაზე სასტუმრო რადისონში იმსჯელეს. შეხვედრის მონაწილეებმა აღნიშნული მიმართულებით არსებული პრობლემების გადაჭრის გზები განიხილეს. დედაქალაქის მერიის ეკონომიკური პოლიტიკის საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელის ირაკლი ბერეკაშვილის განცხადებით, აღნიშნული შეხვედრა მიზნად ისახავს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების ინტეგრაციას საზოგადოებაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული საკითხია. ღონისძიება განათლებისა და ჯანდაცვის სამინისტროებისა და დედაქალაქის მერიის ერთობლივი ინიციატივით გაიმართა. საკითხის აქტუალიზაცია ბევრი მიმართულებით მიმდინარეობს. დაწყებული ინფრასტრუქტურის ადაპტირებიდან გაგრძელებული მათთვის სპეციალური პროგრამებით, რომელიც ამ ადამიანებს საზოგადოებაში დაბრუნებაში მათი ცხოვრების წესის გააქტიურებისკენ წაიყვანს. დღევანდელი შეხვედრა, სამუშაო შეხვედრა
მიმართულია ყველა იმ ორგანიზაციის და ჯგუფის ერთ სივრცეში თავმოყრისკენ, რომელიც შეშმოპირების პროგრამებზე მუშაობს. ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა, რაც თავარია დასაქმების პროგრამები მერიაში უნდა მუშავდებოდეს თვითონ შეზღუდული საზრობის კონე პირთა თემის თანამონაწილეობით და დღეს მე მოხარული ვარ, რომ მაქსიმალურად მრავალფეროვნად არის წარმოდგენილი, ძალიან ბევრი საინტერესო წინადადებები იქნება და ამ მიმართულებით ჩვენ აუცილებლად უნდა გავახდინოთ მუშაობა, რადგანაც თანაბარი შესაძლებლობის უზრუნველყოფის უმთავრესი წერტილი ეს არის თანაბარი დასაქმება. თბილისი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ყოველწლიური შეხვედრისა და ბიზნეს ფორუმისთვის ემზადება. მსგავსი შეხვედრა კავკასიის რეგიონში პირველად იმართება. სწორედ დედაქალაქში მიმდინარე აქტიური საორგანიზაციო სამუშაოები განიხილეს ევრობანკის ყოველწლიური შეხვედრის ორგანიზებით სამთავრობო კომისიის მორიგ სხდომაზე, რომელიც ფინანსთა სამინისტროში გაიმართა. შეხვედრის მონაწილეებმა მოისმინეს ინფორმაცია ინფრასტრუქტურული სამუშაოების შესახებ, რომლებიც ამჟამად მიმდინარეობს პარლამენტის შენობისა და მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის მიმდებარე ტერიტორიებზე. ორ თვეზე ნაკლები დრო დარჩა თბილისში ასეთი მნიშვნელოვანი ფორუმის ჩატარებამდე. თქვენით რომ 60-ზე მეტი ქვეყნის მაღალი დონის დელეგაცია ჩამოვა თბილისში, 2000-მდე ბიზნესმენი. საქართველოში შეიქმნება ყველა გარემო იმისათვის, რომ მათ აქონდეთ მუშაობის შეხვედრების კარგი შესაძლებლობა. ფიქრობ, რომ საქართველოს ცნობადობა მნიშვნელოვნად გაიზრდება და ამავე დროს მნიშვნელოვანია ისიც, რომ ამ პერიოდის განმავლობაში რეალურად თბილისი გახდება ევროპული ბიზნესის ცენტრი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მიზანმიმართული კონკრეტული ღონისძიებები დაიგეგმოს, რითაც ჩვენი ქვეყნის ცნობადობის ამაღლება მოხდება. ეს იქნება პირველ რიგში, რა თქმა უნდა, საინვესტიციო გარემო და მინდა აღვნიშნო, რომ ამ შეხვედრის ფარგლებში გამართება მასპინძელი ქვეყნის საინვესტიციო ფორუმი, სადაც მოხდება იმ კონკურენტუნარიანი გარემოებების და პირობების წარმოჩენა, რომელიც ჩვენს ქვეყანას გააჩნია. თბილისის მერია უზრუნველყოფს ღონისძიების ჩატარების ყველა ადგილის მიმდებარე ტერიტორიის კეთილმოწყობა. ჩართული იქნება საპროტოკოლო და სხვა სახის ღონისძიებებში. გარდა ამისა, ჩვენ ფორუმში მივიღეთ მონაწილეობა, სადაც დედაქალაქის საინვესტიციო პოტენციალის და შესაძლებლობების შესახებ გაკეთდება პრეზენტაცია და ყველა ორგანიზაციულ და ტექნიკურ საკითხში, როგორც მასპინძელი ქვეყნის დედაქალაქი, ვიქნებით აქტიურად ჩართული. ოპერატივების შესახებ კანონში ცვლილებები იგეგმება. ინიციატივის განხილვაში სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ დანელია, ევროკავშირისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. კანონპროექტით განისაცხრა სასოფლო სამეურნეო კოოპერატივში წევრთა შენატანების განხორციელების, კოოპერატივის მოგების განაწილების წესი და შემოსავლების მიღების რიგითობა. ეს გახლავთ ინიციატივა ცვლილებების შესახებ, გახსნილია დისკუსია, ხედავთ თქვენ ეს გახლავთ გვალი მაგიდის ფორმატი, სადაც იქნება ყველა ეს ახალი ინიციატივა წარმოდგენილი, რომელიც ეფუძნება იმ გამოცდილებას, რომელიც უკვე დაგროვდა, მოგეხსნებათ, ასობით კოოპერატივია უკვე დარეგისტრირებული. ჩვენთვის მნიშვნელოვანია დავაზღვიოთ რისკები, ხვალინდელ დღეზევი ზრუნოთ და იყოს მაქსიმალურად სტაბილური და მოქნილი სისტემა, იმისთვის რომ არ მოხდეს დისკრედიტაცია აღნიშნული მოცემულობის. ამიტომ ჩვენ ოდნავ ამკაცრებთ, ამასთან ერთად გვინდა რომ წავახალისოთ, ანუ სადაც ერთი მეორეს დააბალანსებს და მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ უკვე ჯანსაღი ოპერირებას. მთელი მდგომარეობით ცვლილებები ითვალისწინებს როგორც არსებული ნორმების დახვეწას და კოოპერატივების ხელშეწყობას, რომ მიუახლოვდნენ მაქსიმალურად ევროპულ და მსოფლიო თანამეგობრობაში არსებული კოოპერატივების კლასიკურ გაგებით კოოპერატივების საქმიანობას, ასევე ახალი დეფინიციები შემოგვაქვს. წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულმა უნივერსიტეტმა საერთაშორისო სტრატეგიული კვლევითი ცენტრის დირექტორს ირაკლი მენაღარიშვილს უმასპინძლა. მომხსენებელი სტუდენტებსა და პროფესორ მასწავლებლებს თავის საერთაშორისო გამოცდილებაზე ესაუბრა. საგარეო საქმეთა ყოფილმა მინისტრმა ქვეყანაში მომხდარ მნიშვნელოვან მოვლენებსა და სამომავლო გეგმებზეც ისაუბრა. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა და სტუდენტებმა მათთვის საინტერესო თემები განიხილეს. ირაკლი მენაღარიშვილი დიდხანს იყო საგარეო საქმეთა მინისტრი და ამჟამად გახლავთ იგი სტრატეგიული კვლევების ცენტრის დირექტორი და მისი მოსაზრებანი ამ პრობლემათთან მიმართებაში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და იგი დაეხმარება ჩვენ სტუდენტებს პროფესიულ დაოსტატებაში. სასწავლო წლის განმავლობაში ჩვენი სტუდენტებს შესანიშნავი შესაძლებლობა აქვს, რომ აი ესეთი კონტაქტები ჰქონდეთ მაღალი რანგის დიპლომატებთან და საზოგადო
მოღვაწეებთან და რა თქმა უნდა ასეთი შეხვედრები ჩვენ სტუდენტებს ხელს უწყობს რომ უფრო კარგად გაეცნონ თავიანთ სპეციალობებს და უფრო მეტი პრაქტიკული უნარჩვევები გამოიმუშაონ იმისთვის რომ შემდგომში თვითონაც თავისი კარიერა გააგრძელონ საგარეო პოლიტიკურ უწყებაში. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილე თეიმურაზ მურღულია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს სტუმრობდა. უწყების წარმომადგენელი სტუდენტებს მწვანე ეკონომიკაზე ესაუბრა და გარემოს დაცვის ფაქტორის გათვალისწინებით ქვეყნის ეკონომიკური განვითარების შესაძლებლობებზე ისაუბრა. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, გარემოს დაცვის სამინისტროს მნიშვნელოვანი მიმართულება გარემოს დაცვითი განათლების გაძლიერებაა, რაც სტუდენტებთან აქტიურ თანამშრომლობას გულისხმობს. ასეთი ტიპის შეხვედრები ყოველთვის ძალიან საინტერესო, ძალიან სასიამოვნო, რადგან ყველაზე დიდი პოტენციალი იმისა, რომ ჩვენ საქართველოში შევქმნათ ერთხელაც ამდენი მწვანე ეკონომიკა არის სწორედ ახალგაზრდობაში, სწორედ სტუდენტებში. დღეს კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ მომდევნო 5 წლის მანძილზე ჩვენ ვიყოლება ძალიან კომპეტენტური, ძალიან კონკურენტუნარიანი პროფესიონალები ყველა იმ სფეროში, რომელიც საქართველოს ეკონომიკას დაჭირდება. ძალიან ინფორმაციული იყო ეს შეხვედრა სტუდენტებისთვის, რადგან ბატონმა თეიმურაზმა ამოწურავად ისაუბრა მწვანე ეკონომიკაზე და ისო მეტად საინტერესო შეკითხვები, დაგვისახა სტუდენტებს პერსპექტივები და იმედია სამომავლოდ გაგრძელდება ჩვენი ურთიერთთანამშრომლობა. ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტსა და დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტ შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტს ხელი ალექსი ახვლედიანმა და თეიმურაზ ქორიძემ მოაწერეს. შეთანხმება გულისხმობს ერთობლივი სტრატეგიების შემუშავებას, მომზადებასა და მონაწილეობას იმ პროექტებში, რომლებიც მოხალისეთა მოტივაციას გაზრდის. მხარეების განცხადებით აღნიშნული ოლიმპიადა საქართველოს ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვანი და მასშტაბური სპორტული ღონისძიებაა, რომელიც ქვეყნის პოპულარიზაციას შეუწყობს ხელს. ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტს ფესტივალის წარმატებით განხორციელებაში 2000 მოტივირებული ახალგაზრდა დაეხმარება. შეჯიბრი 26 ივლისს დაიწყება და 1 აგვისტომდე გაგრძელდება. ვერანაირი საორგანიზაციო კომიტეტი ვერ ჩაატარებს იმ დონეზე, რა დონეზე ჩვენ ვაპირებთ თბილისის 2015-ის ჩატარებას, თუ არ იქნება საზოგადოების ერთიანობა და დღევანდელი დღეც იმის დასტურია, რომ საკმაოდ მაღალია ინტერესი და სურვილი იმის, რომ ყველამ ერთად მაღალ დონეზე ჩავატაროთ ეს ოლიმპიური თამაშები. ეს არის მსოფლიო მნიშვნელობის ღონისძიება და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენ დედაქალაქში ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ ეს ღონისძიება ჩატარდეს მაღალ დონეზე. ამაში აქტიურ მონაწილეობას მიიღებს ყველა ჩვენი ახალგაზრდა კურს დამთავრებულის და ალბათ ეს ერთ-ერთი როგორც ულამაზესი ოლიმპიადა ისე შევა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. სოლისტი, კონსერვატორიის მეორე კურსის სტუდენტი გიორგი წამალაშვილია, რომელიც ოპერადან დაისი კიაზო მხედართ უფროსის პარტიას ასრულებს. სტუდენტების მონაწილეობით ფალიაშვილის ოპერა კონსერვატორიის დიდ დარბაზში დაიდგა. მათ მაყურებლის წინაშე საკუთარი სადიპლომო ნამუშევარი წარადგინეს. დღეს არის სპექტაკლი დაისი, ფალიაშვილის სპექტაკლი დაისი, სადაც მეუღერი კიაზოს პარტიას. მოგეხსენება, ძალიან რთულია ზოგადად კიაზოს პარტიის სიმღერა, მაგრამ ნუ რა ვიცი, ორთვიანი მუშაობის შედეგად მაესტრო ბატონი პაპუნა ვაბერიძე რა თქმა უნდა ძალიან დამეხმარა და დიდი სამუშაო გაწია, ასევე ქალბატონი ლელა გვარიაშვილი, ჩვენი რეჟისორი, რომელმაც შესანიშნავად დადგა თვითონ სპექტაკლი და ყველაზე მთავარი რაც მინდა ახლა თქვა, მე მინდა რომ დღევანდელი ჩემი გამოსვლა ამ სპექტაკლში მიუძღვნა მის უწმინდესობას, იმიტომ რომ ძალიან დიდი დამსახურება აქვს მას ჩემთვის, ძალიან ბევრი გაუკეთებია და ყველაფერს მადლობა მინდა უთხრა და რა ვიცი, შევეცდები მაქსიმალურად რომ დღევანდელმა სპექტაკლმა კარგად ჩაიაროს. ვერ გამოვკუფთი ერთ-ერთ პარტიას, ყველა ძალიან რთულია, უთულეს პარტიას ყველა. ახლა მე ჩვენ როგორც მალხაზიდან გამომდინარე მაყოფილი არაუშავს. ფენახევარი ვიმზადებოდით, ეს მარტო საორკესტროები და რაც გავიარეთ ორკესტრთან,
მანამდე კიდე ერთი თვე ემზადებოდით კიდე ასევე ბატონ პაპუნასთან, ჩვენს დირიჟორთან და ქალბატონ ლელასთან, ჩვენს რეჟისორთან ერთად. სტუდენტებისთვის ოპერა რეჟისორმა ლელა ქვარიშვილმა დადგა. მისი თქმით, დაისი მთლიანად ინარჩუნებს ფალიაშვილის ეულ სიუჟეტს, თუმცა მცირე ინტერპრეტაციებსა და სიახლესაც მოიცავს. ორკესტრს პაპუნა ღვაბერიძე დირიჟორობდა. Мне втюли ро гаартвес тави, потому что дайси საკმაოდ რთულია, მაგრამ ეს იმდენად სისხლში გვაქვს, რომ თვითონ ბავშვებს აი სხვა მუხტი ჰქონდა, სხვანაირად მუშაობდნენ. აი რაღაცა სხვა დატვირთვა აქ ამ ოპერას, რასაც გძნობენ ჩვენი ბავშვები. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან სერიოზული პარტიები, ძალიან სერიოზული სამღერი, რომელსაც დიდი მომღერლები მღერიან ხოლმე და დიდ სცენაზე და გაბედული ნაბიჭია, როგორც გიორგი წამალაშვილისთვის, ისე თათი ახალაიასათვის, ლევან აბუთიძეს აქვს ჩვენ თანამღერი ერთი სპექტაკლი. თავის ჯერჯერობით კარგად მიდის და მომავალში ვნახოთ. ესმე ჩემ ახალგაზრდა კოლეგებთან ერთად, ჩემს მეგობრებთან ერთად გამოდივარ სცენაზე, ესენი არიან დამწყები მომღერლები და მე როგორც ოპერის სოლისტი მევალება, რომ მათთან ერთად ბოლომდე დავიხარო და ის ერთი თვე, რომელიც სცენაზე გავატარეთ რეპეტიციებში, დღეს მაქსიმალურად გამოვიტანოთ და ჩვენი ვალია, რომ ხალხს დაუმტკიცოთ, რომ საოპერო ხელოვნება ცოცხლობს, არსებობს, კარგად არის და გვინდა, რომ უფრო მეტი ყურადღება ექცეოდეს. საკმაოდ რთულ ოპერაში ახალგაზრდა მუსიკოსების მონაწილეობამ და მათმა მაღალ პროფესიონალურმა შესრულებამ დამსწრე საზოგადოების ოვაციები დაიმსახურა.